საერთაშორისო სავალუტო ფონდის მონაცემებით წელს საქართველოს შემოშეურობის დონე 1.7%-ით გაიზრდება და 16.7%-ს მიაღწევს. მომავალი წლისთვის ფონდი უმუშევრობის 17.3%-ამდე მომატებას ვარაუდობს, რაც სომხეთის შემდეგ დსთ-ს სივრცეში ყველაზე ცუდი შედეგია. ფინანსთა მინისტრი ასეთ შეფასებებს კატეგორიულად არ ეთანხმება. პროფკავშირების თავმჯდომარის მოადგილე კი ტევესამთან ადასტურებს, რომ ქვეყანაში უმუშევართა რიცხვი გაზრდილია, თუმცა აცხადებს, რომ სავალუტო ფონდის კვლევა გაზვიადებულია. მისი თქმით, 2008 წელს, როცა საქართველოს მსოფლიო კრიზისი შეეხო, უმუშევართა რიცხვი 40.000-ით გაიზარდა, რაც 1%-ს უდრიდა. კოჩა ალექსანდრიას განცხადებით, უმუშევართა რაოდენობის 1.7%-ით გაზრდა ნიშნავს, რომ მიმდინარე წელს დაახლოებით 60.000 ადგილი უნდა დაიკარგოს, რაც ჩვენი ქვეყნისათვის არარეალური მაჩვენებელია. ცოტა გასაკვირია, რატომ უნდა იყოს ასეთი, შეიძლება ითქვას, უარყოფითი პროგნოზი იმ ფონზე, როდესაც ნოემბრის თვეში საქართველო და ევროკავშირი მოახდენენ პარაფირებას ასოცირების ხელშეკრულებისას, რომლის ნაწილი არის თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმება და რომელზეც საუბარია, რომ შემდეგი წლის ზაფხულში ალბათ უკვე ხელი მოეწერება. ამიტომ ცოტა გასაკვირია წესი და რიგით თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, მეტი ინიციატივა უნდა გააჩინოს ბიზნესის სფეროში და საავადმყოფოს იმედია ეს გათვალისწინებული აქვს თავის კვლევაში.